გამარჯობა მეგობრებო, სულ ყველას. დღეს ჩვენ გადავიღებთ Garten of Banban მერვე ნაწილს. ჯერ მოკლედ უსებს იმზე ვნახე მეგობრებო ეს თამაში და მაშინ რომ ვნახეთ იყო გამოსული ამ თამაშის ვერსიის cracked version. ანუ უფასო ვერსია, ანუ უფრო ანუ ფული ამ არ უნდა გადაიხადო რა, მაგრამ შეიძლება ამას რამე ის მოყვეს რა ქვია, ანუ ვირუსი ან რამე, ამიტომაც არ გირჩევთ რა თქვენ რომ ასე ისეთ საიტებიდან გადმოიწეროთ რა. მე ხა სანდო საიტიდან გადმოვიწერე. სამწუხაროდ მეგობრებო ტუტორიალს ვერ დავდე, იმიტომ რომ ტუტორიალი რო დამეძო რა, მეგობრებო, წინაზე დავდე და ნუ ორ კვირიანი სტრიკი დამეძო, ამიტომაც ბოდიშით ვერ დავდებ სამწუხაროდ მე ტუტორიალს, შეგიძლიათ სხვა იუთუბერებს უყუროთ როგორ იწერენ ამ თამაშს. კარგი, მოდი დავიწყო, ვაფშე ნათამაშები რა, ერთი ტრეილერს ვყურე, ტრეილერი იყო სასწაული მაგარი თამაში იყო. ძალიან მაგარი თამაში ჩანდა. თუ თქვენ წინა თამაშები არ იცით მეგობრებო, ან სლენდერას არხზე უყურეთ, ან ნემსის არხზე რა. მე ეს თამაში ჯერჯერობით მგონი ქართულ YouTube-ზე არავის არ გადაღებული ეს ნაწილი მეგობრებო მგონი არავის არ აქვს და პირველია ვინც ვიღებ ამას. კაი, ნუ ეს ხო იგივე რაღაცა, ნუ მეგობრებო ამ თამაშს პატარა ისტორიას გეტყვით რომ ანუ ამ ადგილზე ანუ ჩვენ პერსონაჟს დაეკარგა თავისი ისინი რა. ამ გამარჯობა. ხო, თავისი შვილები და თავის შვილებს ეძებს რა. ადექიო დრო შენ. You could have been placed in. You just had to come where I was stationed. აი ეს ვიცი. I can't even stand to look at you. ანუ ძალიან ვეძღებით რა ამას. კაი. Open it up. მე როგორ გავაღო? Downstairs to where the line is and make no sudden moves. I'm watching you. კაი, ესე ქვევით ჩადიო და ბევრი მოძრაობა არ გაკეთო, მე შენ გიყურებო. იუ, როგორი კრიპია. გამარჯობა. კაი. Il n'y a rien à voir ici, madame. Bougez de là. არაფერი არა, მეგობარო აქ ნახავიო, მოდი აქ. ეს რა ქურდი ქსბ-ს თამაშობს? Pick that up. აჰა. Now throw it away back there. No, throw away back. ოკეი. კაი. ანუ მეგობრებო, ციხეში ვართ. როგორც ჩანს, რატო დაგვიჭირეს, არ ვიცი, იმიტომ რომ ბრო, რანაირად დადიხარ, ბრო? აი ეს რანაირი სიარულია. Object, get your ID key. Oh shit. აი მე მეგობრებო, რა ჯანზეა? ოპა. კაი მეგობრებო, ჩვენი კარტა გვინდა. ო. გონი აქ შესვლა კაი იდეა არ არის. ეს რა გიგანტური კვალი თუ არა? კაი მეგობარო, აღარ შეგაწუხებ, შენც იყავი. კარეს ვერ ყიდავ. აჰა. კარგი. კაი. ნუ ID ქარტი როგორ ვიპოვოთ, გონი აქედან გამოვედით. სად უნდა მოდი აქ ხო დავაწვევ. ხო მე პირადად რა თქმა უნდა თავის თავად არ Garten of Banban-ს ვთამაშობ და არა იმას რა ქვია. Jailbreaks. ID cards, აი აქ უნდა შესულიყავი თავიდან. ო. Siadaj, żebym mógł ci zrobić zdjęcie. So I can't. კაი, ეს ხო? კი. მე მგონა უნდა აღვიღო და ახლა თურმე ID cards გვიკეთებენ. ოკეი. ეს ალბათ რუსეთში ვართ. Weź swoją kartę i przejdź na miejsce pracy. კაი, აიღეო შენი კარტაო და იმუშავე უკვე რო. სად დევს კარტა? ბრო, კარტა სად დევს? ბაზარი არა. Mam nadzieję, że zaharują cię na śmierć. მადლობა. ესე იგი მოგვაძახა, იმედი მაქვს, რომ იმდენზე გამომშავებია რომ მოგდებიო. დიდი მადლობა. უბრალოდ დიდი მადლობა. კაი, head to the work site. ეგ საით არის? აუ, აქა. Wow, you're just as ugly in the pictures. But that's on me. What did I really expect from a human? Head right in and the supervisor will fill you in on what needs to be done. ანუ ესეთი მუხოშები რატო არიან? ანუ ისეთი მახინჯი ხარო, როგორიც სურათშიო, სურათში უარეს ხარ. ანუ ძალიან უხეშები არიან რა. ეი. Oh, it's you. ამას აქ რა უნდა, ე? Look at where your antics have landed us both. ორივე. You fool. I'm never reaching the beach now. You're never seeing your children again. Allez, assez discuté, au travail! კაი, ახავ, This is მეგობარო. all your fault. The surgeon runs everything now. ანუ შენი ბრალი არისო და ანუ შენი ბრალი, ჩვენი ბრალი რატო არის? კაი. Ah, l'humain. კაი, მეგობარო, უბრალოდ. Tu vas rester planté là et essayer de te faire un pote? Prends une pioche et au boulot! Okay, man. What the Ces rochers vont pas s'extraire tout seuls. Okay. Mine rocks. ამას ვერ დავეხმარებით? Mine in the work sleep and hands. აა, აიღე ბრო. კო ვერ გავდივარ. ვერც აქ. ვერც აქ. ანუ in work sleep. ოკეი, ანუ მოვიმუშაოთ რა, კარგად მოვიმუშაოთ. იმედია ეს ყველა ქვა არ უნდა დავამტვრე, თორე ძალიან დიდ დროს აიღებს უბრალოდ ძალიან. ბიჭო, ჩვენ რო ამას ამ დარტყმაში ვამტვრევთ, ის 5 საათია ურტყავს და არ გაწყდა იმის. ოკეი. მგონი ეს არის, ხო? Ça ira pour aujourd'hui. J'ai été sympa parce que c'est ton premier jour. Demain, ça sera au moins le double. კაი. ესე იგი წავიდეთ. Et reviens ici demain à la même heure, hein. Et après-demain, et le jour suivant, et tous les jours. კაი, ანუ აქედან თუ არ გავიქეცით, უბრალოდ მოკვდებით მუშაობის. Rends ce papier et retourne te coucher. ოკეი, მადლობა. ამას ამეცე? არა. ბოლო. კარგით, ანუ გეტყვით რა, უცებ აგიხსენე ყველაფერს. ის ნარინჯისფერი რაღაც რაფიხა თუ რავი, ბლა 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 რაც იყო რა. ეგ არის გართენო ბამბანის მესამე ნაწილში მეგობრებო, ანუ ხვდებით და ანუ თავის ისტორიას გვიყვება რაღაც რაღაცებს რა. და ანუ გვეუბნება წადიო და ანუ ეხლა რო ველაპარაკეთ, ნახე, ორივე სად მოვიდეთ შენ გამო, ანუ ჩემი ჩვენი რა ბრალია რა. ანუ რასაც მივხვდი, რაღაც ციხეში ვართ, რუსულ ციხეს გავს საურაუდოდ, იმიტომ რომ ეგრე იქცევიან <clears throat> და იგივე აქცენტი აქვს და ანუ გვამუშავებენ რა, ანუ პირველი დღე იყო ეს ჩვენი, ცოტა ადვილად მოგექეციო, ეგრე გვითხრა იმ კაცმა, იქ კაცმა რა უცხო პლანეტელმა თუ რავი, ეგ რა ჯანდა აი რა. What the რა ვინ ვლაპარაკები უბრალოდ. კაი მეგობარო, უბრალოდ მე რამდენი სხვას აკეთებ. 300, 400, 500, 600 დავა, 700, 700, 800, 900, ბოლო ბოლო 1000, ეგ არის, ეგ არის. მორჩი, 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 ბიჭო რა, მორჩი. კაი, როგორც ჩანს, კაი, ანუ in your work sleep and in this, ანუ what the fuck, აი სად უბრალოდ ყველგან უნდა მოვიდა რომ მაინც და მაინც. აქ ვერ შევდივარ. ბლოკზე აქაც ვერ შევდივარ. ბიჭო, ვის უნდა ეს ეს რა არის? Hand in of motherfucker, აქ უნდა მოსულიყავი თავიდან. აი რას გავხარ უბრალოდ? მეგობარო, როგორ ახარ? თუ ნახატია ეგ ვერ მოხდა. ოი, გაფრიზა. კაი, მივეცით ესა. რა ჯანდა? ეს ისინი არიან მეგობრებო, რა პირველ ნაწილში რა იყვნენ, რა ქვია რა? მაგრამ აი აქ რა უნდათ? ეს ჩვენი მასწავლებელი. ეს თავისი მოსწავლეები. კიდევ ვინები არიან აქ ძალა აბა? ანუ ეს ქათმები ხო თავისთავად? კაი, ეს იმის მოსწავლეები, ვითომ მოსწავლეები, რა თქმა უნდა, ნამდვილები არც ერთი არიან. იმედი ამიხსნია არ მოგვივა არაფერი. აა ხო ეს. ხო, კი, რეალურია. ნახატი მეგონა. ოკეი, ეს ტიპი უკვე შეეგუა, რომ აუ, ეს იმის ეს არ მინდა რომ ამათ შევერთი მეგობრებო, აი მართლა არ მინდა. აქედან როგორ უნდა გავიდე უბრალოდ? კაი, return your cell and get a rest for tomorrow. კაი, ანუ ეს ხო გართენოვ ბამბანია მართლა, კი. გართენოვ ბამბანია, ანუ ციხეში რატო არის jailbreak-ს ვთამაშობ, ანუ ციხეზე უნდა გავიქცე, ანუ prison break-ი არის თუ ვაფშე ის რა ქვია, ხო, way out-ი რო არის, ერთ-ერთი თამაში რო არის. ჰა, what the Hey tú, no entres todavía. El jefe quiere hablar contigo. Acompáñame. ბრო, აი კარგი, ანუ ბოსს უნდა შენინახვაო, ანუ მთავარი ვინცაა. აუ, ხო, მანდ არ შეხვიდე. აუ, მე ეს რა ჯანდაბა. Muéstrate respetuoso ahí dentro o tendrás que vértelas conmigo. მეგობარო, შენთან არ ვიცი, მაგრამ თუ ხარ, თუ ვაფშე გამოვედი აქედან. რა ჯანდაბა. Scientist Papito, the provoker of gorillas, the survivor of impossible odds. ოხ, ბიჭო, მეშინია ძმა. Half of my body is still numb because of you and your doing. I should have ended you when I had my chance. But ნუ ეხლა you are in prison now. მეგობრებო, მეშვიდე ნაწილშია ამის ისტორია. You know, you remind me of myself. We have both done all the dirty work for Syringeon, only to be played for fools in the end. I trust you feel the rage of betrayal that burned ანუ თავისთავად ez ლაპარაკობს, ერთმანეთს ძალიან გავარჩიეთ და რატო გავართ ერთმანეთს მაგას ახსნა რა. changes tonight. მაგრამ ეს ყველაფერი დღეს შეიცვლება. You, myself and my friend keeping watch, you are getting out of here tonight. Luck is clearly on your side and we definitely need that. ოპა, ანუ დღეს ღამით გავბივართო? Anything you need and meet me here in a few hours. დღეს ღამით გავბივართო, იღბალო ჩვენ არიო და Our little meeting here and your head will be my lunch. კაი, ბოლოში საჭირო აღარ იყო მეგობარო ეგ. კარგი, ანუ დღეს გავბივართო, ეს ისპანი რაღაცაა მეგობრებო. ისიც აქ ყავს დატყვევებული ძმა. აიმე, ნუ ეს ისაა რა ქვია. იმ წითელ რაღაცას რა ქვია, აღარ მახსოვს. კარგით, ანუ დღეს ღამით გავბივართო ციხიდანო. Sigue el plan, ¿ok? ხო, ნუ გეგმას მიყევიო რა. კაი, ანუ გავბივართო, მე რამდენჯერ ვიძახი უკვე აღარ ვიცი. გავბივართ რა დღეს ღამეო, 5 საათში შემხვდივ აქო. აიღე რაც გინდაო ყველაფერიო და წამომყევიო. თუ შენ ვინმეს ეტყვი ამ გეგმის შესახებო, შენ იქნები ჩემ საჭმელად რა. ნუ არ გვინდა რომ ეგ მოხდეს რა თქმა უნდა. ამიტომაც რა თქმა უნდა არაფერს არ ვიტყვით. აქედან გაქცევა მეც მინდა და დარწმუნებული ვარ იმათ უფრო მეტად უნდათ. და ჩვენი სელი რომელი იყო? ეს იყო ხო?. კაი, ხო, რა თქმა უნდა დავიცი. ეს მწვანე გაზი რა იყო? დამაძინებელი რაღაცას ხო? Well, well, well. ე, შერიფი. Meet your new warden, you cockroaches. You thought you could just simply escape my prison, didn't you? I've been enforcing the law for all my life, you fools. აუ, As such, დაგვიწირეს. I know my way around criminals a little too well. They say everyone has a price. The price of your friend here just happens to be a strawberry lollipop. Lo siento, chicos. Fue una oferta que no pude rechazar. რა მაგარი ის. Everything started to fall apart the moment you showed up. Ex-partner. ხო, ნუ ეს გვეხმარებოდა რა. Bittergiggle, the Queen, the invasion of the Naughty Ones. The singular common factor has never been so clear. For once, I'm on the right side of history. Now justice will be served. მოკლავს? No! Repurposing they go. Now I'll do what I should have done from the beginning. It ain't bringing anybody back from the dead, but at least they'll be satisfied. What the? Oh shit! Everyone, get in the back now! Damn, man! ადი, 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 ადი. ნუ ყველაფერს მერე გეტყვის რა, უბრალოდ აქედან გავიქცეთ. კაი, ბრო, მოწყდი. ახავე, მეგობარო, ახავე. ეიო, რა შემოსვლა იყო? Friends, this ain't my first rodeo. ოპა! ოპა! ოიმე რა მაგარია. ეიო, მაგრა ატარებს, მა. Landmines ahead! Mayday! We've აიმე. fallen off the bridge! Mayday, we fallen off. უ მაგარი, აი ძალიან მაგარი ინტრო იყო, აი. მართლა თავისებური თამაში აქვს რა ამ თამაშს და განსხვავდება რა ყველაფრისგან. კარგით, აუ მე მეგონა აქ რჩებოდა. ანუ და სეივს მოხსენებდა რა, იმიტომ რომ მეგობრებო არ მსარდე მერე რა. კაი, მოდი მგონი კარგი ადგილია, სადაც შეიძლება ვიდეო დავასრულო რა. მე რამდენი ხანია რას ვიღებ? ისა. კაი. ზუსტად თითქმის 20 წუთია რაღაც ვიღებ რა, რაღაც ეგრე. კაი, ძალიან მაგარი ინტრო იყო. ძალიან მაგარი თამაშია, მეც ძალიან მაინტერესებს, ოღონდ მართლა მაინტერესებს როგორი თამაშია. ეს ხომ დავასეივო. კაი, მე მივხედავ რა ამას. ძალიან მაგარი თამაშია, მაგარი ინტრო ქონდა და ანუ ბოლოში ახსნა შერიფმა რაც ელაპარაკა. ანუ თქვა რომ ანუ მისი ძველი პარტნიორი ჩვენ ვიყავით მეგობრებო. ჩვენ მას ერთად მუშაობდით და ეს ეხა შევამჩნიე ასე რატო არის ეს ასე უნდა იყოს. რამე შეიცვალა? არა ხო? და apply. ეს ასე უნდა ყოფილიყო, ისე რატო იყო? ხო, აი იმიტომ იყო გაწერილი რეზოლუციის რო თამაში, მეგონა რომ თამაში ქონდა. კაი, ხო და ანუ გვითხრა რომ ჩვენ ნუ ის რა ქვია, დიდი ხნის წინ რაღაცაო, რაც უნდა გამეძლიერებინაო და ანუ ეგ შერიფი მეგობრებო, ზუსტად მე-7 მე ანუ ზუსტად მეხუთე ნაწილიდან მოყვება ამ მერვე ნაწილამდე რა. და ანუ ერთად მივიდიოდით რა, ანუ ერთად ვიჭერდით რა ბოლო არსებებს რა, ანუ რა ქვია, ამ სადავარ არ ვიცი, ეგ კიდე რაღაც ექსპერიმენტს ატარებენ რა. ხო და მეგობრებო, ნუ ვარჯიში რომ მქონდეს ფეხბურთის რა თქმა უნდა გავაგრძელებდი. ძალიან დამაინტერესა მართლა სასწაული ინტრო იყო. ნუ ბოლოში რო შემოვარდა რა ის მანქანით ეს ჩემი პირველი ის არ არისო რა გაქცევაო და კარგად იყავით რა და ანუ ბოლოში მეგობრებო ბომბზე გადავიარეთ სამწუხაროდ და ავფესხით რა, ანუ ვერ გავიქცეთ ამ ციხიდან. და ეხა ხო აგე ჩვენ ისიც ხიდზე ჩამოვარდით რა, აგე ისინი წყლია. ხო, აქ ვეღარ მოვდივართ. ნუ ხო, მეგობრებო, აქ მოვშლები ამ ვიდეოს, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და იმედია ამ შრომას დამიფასებთ. ბაი.